ბედნიერი ბავშვი უნდა დაავადებული ყავით ესე და დაავადდა კიდევაც ბედნიერი. მშობლები შეძლებული ხალხი მყავდა. მოვლენებიც და ცუდად განვითარდა, იმიტომ რომ 11 წლის ვიყავი, როცა მამა გარდამეცვალა და 12 წლის ვიყავი, დედა გარდამეცვალა. მე ბიძამ წამიყვანა თბილისში. მე სკოლა რა დავამთავრე, წამოვედი ისევ გორში. მარტო ადამიანი ხო ვიცით ახლა როგორ ცხოვრობს. პატარა 16 წლის ბიჭი ვიყავი და მე დაიწყო იქიდან სიგარეტის მოწევა, მოსაწევი, ტაბლეტები, წამალი და გავყიდე ეს სახლი ჩემი. მე ცოლი მოვიყვანე, ცოტა ცოლთანაც ვერა ვეწყეთ ერთმანეთს რა ოჯახში რა. მე ცოლს გავშორდი და დავჯექი ისევ წამოვიწე რა. მე გამოვიდა ესეთ ნარკოტიკი ჯეფი ერქვა და წელიწადნახევარი ვიკეთე ეს ჯეფი რა. რომელმაც დამინგრია ორგანიზმის ჯანმრთელობა მომისპო, ლაპარაკი მიჭირდა, სიარულიც მიჭირდა. მოკლედ დამიჭირეს, წამიყვანე შემამოწმეს და ამომივარდა რა. სასამართლო მომისვა წინასწარი დაკავების იზოლატორი. და იქ მივხვდი, რომ ძალიან ცუდად ვიყავი რა, რომ აღარ შევიდა ორგანიზმში ნარკოტიკი, ლაპარაკიც გამიჭირდა, ვიღავ, სიტყვა ვიღავ თქვი, ერსტროფიან ლექს ვერ ვიძახდი თავიდან ბოლომდე, წარმოიდგინე რა. მე რომ გამოვედი, ისე გავაგრძელე. და მე ბოლოს გორში ვიყავი. ცხოვრობდი ნაქირავებში, მოკლედ ყველას გამიტოვებული ვიყავი რა. ხო და ჩემი მეგობარი იყო მამაო, მამა გრიგოლია, ბაღაშვილი, ბერია. ხო და იმან მომძებნა, სულ შემთხვევით რა. თავი სახლში ალაგებდა რაღაც ფურცელებს და გადმოვარდა ჩემი ტელეფონის ნომერი. შემთხვევით არაფერი არ ხდება, ყველაფერი უფლისნებაა, მაგრამ ადამიანები ვარ კონტროლში შემთხვევით ეს. ეგრე მომძებნა და ამომიტანეს რა. მანქანაში ჩამდის და ამომიტანეს. დაამგლიჯა ეშმაკის კლანჭები. დიდი მადლობა მინდა უთხრა მას, ერთი ფარაოდის გააძლიეროს ამა გრიგოლი. ის რო არ ყოფილიყო, დღეს მე ცოცხალი არ ვიქნებოდა. ერთი წელი სულ მეძინა, ძირითადად მეძინა რა. საჭმეზე ვდგებოდი მარტო, ზომბივით ვიყავი რა, სულიან სტუს მნიშვნელობით რა. მეტი არაფერი არ მაინტერესებს ამ ქვეყანას. აქ მამა ივანეს როცა კურთხევით, ლოცვით, ლოცვით ძალით დავდექი ფეხზე. ორი გზა არსებობს, ერთი ვიწრო გზაა, მეორე ფართო გზა. ფართო გზაა ეშმაკის გზა რა. ვიწრო გზა კიდე ღმერთის გზა. ვიწრო გზაზე სიარული ძალიან ძნელია, მაგრამ შესაძლებელია. ეს გზაზე თუ რა თქმა უნდა.